დღედან ბათუმში უძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვა, დაქირავება ან დაგირავება უკვე ინტერნეტითაცაა შესაძლებელი. ახალ მომსახურებას ეგრეთ წოდებული ქონების ვირტუალურ ბირჟას მოქალაქეებს საჯარო რეესტრი სთავაზობს. ინტერნეტ-პორტალის პრეზენტაცია, რომლითაც მოქალაქეს მისთვის სასურველი ინფორმაციის მოძიება სახლიდან გაუსვლელად შეუძლია, ბათუმის იუსტიციის სახლში დღეს მოეწყო. ვირტუალური ბირჟა მოსახერხებელია როგორც გამყიდველისთვის, ისე მყიდველისთვის. მოქალაქემ, ბროკერმა ან ორგანიზაციამ, რომელსაც სურს საჯარო რეესტრის შესაბამის ვებგვერდზე განცხადების განთავსება, პირველ რიგში რეგისტრაცია უნდა გაიაროს, შემდეგ კი შეავსოს განაცხადი და მიუთითოს ფართობის, ოთახების რაოდენობა და დეტალურად აღწეროს ქონება სხვადასხვა პარამეტრის მიხედვით. საჯარო რეესტრის ახალი მომსახურება ვირტუალური ბირჟა ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის უფასოა. ეს არის ქონების ვირტუალური ბირჟა, რომლის საფუძველზეც ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც სურვილი აქვს გაყიდოს, გააქირავოს ან დააგირავოს ქონება, შეუძლია სრულიად უფასოდ განათავსოს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე, სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტის საშუალებით შეიძლება ყოველივე ამის შესრულება.